შემზარავი ამბავი მოხდა ქობულეთის ერთ-ერთ სოფელში, სადაც 14 წლის მოზარდი გოგონა, ნუ ამ გადასახედიდან თამამად შეიძლება ითქვას, ცოტა გაურკვეველ ვითარებაში იპოვეს მისი გვამი. დღეს პრაიმ შოუში ჩვენ ჩაგვერთვება ამ გოგონას დედა, ქალბატონი მერი რომანაძე, რომელიც დღეს საქართველოში არ იმყოფება. მოგესალმებით, ქალბატონო მერი. პირველ რიგში თანა გიგრძნო გამარჯობა პრაიმ შოუს შემოქმედებითი გუნდის სახელით ამ ძიმე დანაკარგს. ძალიან რთულია ეხლა პირდაპირ კითხვით გადმოვიდეთ თქვენთან. როგორც დედას რა გაქვთ დღეს სათქმელი ამ შემზარავი ფაქტის ირგვლივ? მე მხოლოდ ის მეთქმის, რომ დღემდეც დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი შვილი თავს არ მოიკლავდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დარწმუნებული ვარ, რომ იმღამით ისეთი რაღაცა მოხდა, რომ ბავშვმა ან თავი მოიკლა, ან რაღაც დამარცხეს. ანუ მე ამაზე დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ. თქვენი შვილი გირეკავდათ და არაერთხელ უთქვამს, რომ მასზე ძალადობდნენ ოჯახში. ბოლო პერიოდში მე ხოლმე ვთქვი, რომ საერთოდ ბავშვებს ჩემთან კონტაქტი არ ჰქონდათ, აიძულებდნენ, რომ არ ჰქონდათ ჩემთან კონტაქტი. როცა რომ კონტაქტში გამოვიდა ჩემი შვილი, მაშინ მეუბნებოდა ხოლმე, მე აქედან არ შემეძლო ყველაფერი ვცადე, მაგრამ რას კონკრეტულად უკაცრავად, რას გეუბნებოდათ ბავშვი? ეს გაუპატიურების მცდელობა, რომ მოხდა, მის შემდეგ დაიწყო ჩემთან ესეთი რამის ლაპარაკი. მე მითხრა, რომ ესეთი ზეწოლა გააკეთა ბიძანებმა, რომ ცემა ესე უმოწყალოდ, რომ სკიოდა თავი, სხეული სკიოდა ნაცემი, ეს ყველაფერი ექსპერტიზის პასუხი მოსულია, რა თქმა უნდა. ამის შემდეგ თქვენი რეაქცია რა იყო? აი, როდესაც შეიტყვეთ, რომ თქვენი შვილი გეუბნებოდათ, რომ აი მასზე იძალადეს, შემდეგ თქვენ რა ზომებს მიმართეთ? მე როგორც დედამ, რა თქმა უნდა, შოკში ჩავარდი. აქედან დავრეკე ქობულეთში ნაცნობ პირებთან, რომლებმაც გადარეკეს იქ და ბავშვ აიძულეს, რომ არ თქვაო და ბავშვმაც უარი განაცხადა. ანუ არა არიყო ესეთი რამეოდა, რომ უთხარი დედიკო, მე რომ ხალხი გამოგიგზავნე და გეპატრონებოდნენ, ჩემამდე მოგაღწევდნენ, ანუ მოყვიდოდი, დეო აზრი არ აქვს, რომ დედიკო მაგასთანო ბრძოლასო. ამიტომ მოვიჩვენო, სანამ შენთან გამომიშვებს სოცმუშაკი, რომელიც რომ ეს სოცმუშაკი მთელი ორი თვე საქართველოში ვიყავი, საერთოდ არანაირი კონტაქტი არ გამოსულა ჩემთან. როგორც კი პირველივე შეწუხებული ბავშვის ზარი გაიგონე და თქვენ გაქვთ პრეტენზია სოცმუშაკთან, თქვენ დედას არ გაგიშთა სურვილი, რომ ჩაგეყარათ იმ წუთში ჩემოდნები და გამოქანებულიყავით თქვენ შვილთან დასახმარებლად? მე დავრეკე საკონსულოში, რომელსაც უთხოვე, რომ საზღვარო უნდა გადამეკვეთ აუცილებლად, იყო ესეთი შემთხვევა, მეთქი გავაგებინე საკონსულოს. აქეთ მყავდა პატარა ბავშვი, რომელიც რომ საზღვარს ვერ გადმოკვეთავ და აქ ვერავის ვერ დაუტოვებდი ბავშვს. ვეხვედე, რომ მომეხმარეთ, რომ ამ ბავშვიანო გადავიდე საზღვარი მეტი და არაფერი არ შეგვიძლიაო ასე გიქრე. ქალბატონო მერი, თქვენთან რატომ არ მიყავდათ თქვენი შვილი? ჩამომართვის დედობის უფლება, მხოლოდ იმის გამო, რომ მაგათ აიღოთ ბავშვების თანხა. პირველად ხელი მიმოუწერე დედამთის და ისე გადავეცი საბუთი, რომ აიღოთ ბავშვების თანხა, რომელიც რომ მე გაუკეთე ჩემ მეუღლე, რომ გარდაიცვალა მერი. მე რომ გვერდში მდგომია, რავინ არა ყავდა, არც ძმები, არც მეგობრები, არავინ არა ყავდა, ცალიანი ხელით ვერაფერი გავყი. ეხლა გავყი რა მე, მითხარით, აბა? გამომძიებელს ვეკითხები, ურეკავ, რომ მინდა ჩამოსვლო თქვენი ნახვა. პირადად, რომ მე ვტოვებ საქართველოს, ვინიზდები და დავტოვო საქართველო, მივდივარ მეთქი. ხოდა არ არის საჭირო პირადად, რომ ჩემთან შეხვედრაო. გადაუდებიათ ისე სასამართლო, მე კი არ ვიცოდი არაფერი. იმიტომ რომ ხელში არაფერი არ მაქვს, მე ადვოკატს ვერ ავიყვანი, მის თანხა არ გამაჩნია, რომ ადვოკატს გადაუყადო და ამიტომ მე არაფერს არ აფრთს არ მომდებენ. მე ნინის დედა ვარ თუ არა, არავის არ აინტერესებს ეგა. რა არის მიზეზი? რატომ ძალადობენ უფროსები ბავშვებს? აი თუნდაც იმ იქ სადაც თქვენი ცხოვრების რაღაცა გარკვეული პერიოდი, წლები გაატარეთ, ანუ აღზრდაში ხო არ არის პრობლემა? თქვენ რომ მაგასაკის იყავით, თქვენ რომ 14 წლის იყავით, 12-ის რო იყავით, 10 წლის რო იყავით, თქვენზე თუ უძალადია, თუნდაც სიტყვიერი მუქარით და ნორმად გაგიტარებიათ ეს თუ არა? აი ამაზე რო გითხრათ? ჩემად ეგ მამამისე გამზარდა,
ხელი არასოდეს არ დაუყარები. Я არა ყავდა მე ისეთი დედი მამა და არც ისეთი ბავშვი მეყავი ალბათ არ ვიცი. Მე არასოდეს არ მახსოვს რომ მამას ხელი დაიკარები და ჩემთვის და მე 14 წლის ვიყავი რომ მამაცემა გამათხოვა რომ ამ ოჯახში 14 წლის ბავშვი ვიყავი. მამამ გაგათხოვა 14 წლის ასაკში? Да ეს норма თითლებოდა და ეხლაც თვლით რომ ეს ნორმალურია რომ 14 წასახში мама ათხოვს შვილს. რა თქმა უნდა ნორმალური არ არის, იმიტომ ბავშვობა რა გაქვს გამოულებული არაფერი, რა თქმა უნდა ფსიქოლოგიურად იქს ყოფი ყველაფერი. ძალიან ცუდია რომ ბავშვი ბავშვობა სიყვარულით გათხოვდით ქალბატონი, ანუ სიყვარულით გათხოვდით თუ საერთოდ არც იცნობდით თქვენს მომავალ მეუღლეს? ამე მეუღლეს არ ვიცნობდი, სადღაც დაუნახივარ ყოფილი მამამ თვით. მე მინდა უფრო მეტი განმარტებისთვის და მეტი თვალსაჩინოებისთვის გითხრა და კიდევ ერთხელ დაგიფიქსიროთ ჩვენი თანაგზნობა თქვენი ტრაგედიის მიმართ. მინდა რომ ჩვენი კითხვები ყველა კითხვა აღიქვა სწორად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი მოზარდი განსაკუთრებით. შეიძლება დღემდე იმყოფებოდეს საფრთხის ქვეშ. თქვენი ყოველი სიტყვა ხა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ დღეს კიდე ამ ქვეყანაში ერთი ადამიანი მაინც თვლის, რომ ეს არის ჩვეულებრივი ტრადიცია, რომ мама თუ ოჯახის რომელიმე წევრი ათხოვებს შულს 14 წლის ასაკში, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია. ეს არის ძალადობის ერთ-ერთი ყველაზე მძაფრი ფორმა. ეს არის დანაშაული, სისხლის სამართლის დანაშაულიც კი. მე მინდა რომ ძალიან ბევრმა მოზარდმა თუ ვინმე რამე საფრთხე მუქრება დღეს, ნახოს, გაიაზროს და თუნდაც ჩვენ მოგწეროს. მიმართოს სამართალდამცავ ორგანოებს რომ იქნებ ერთი ტრაგედიით ნაკლები მაინც კონდეს ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ის რასაც თქვენ ეხლა ბრძანებთ, ეს არის რეალობა. რეალობა მე რამდენადაც ვიცი ხა, თქვენ შეიძლება ამბობთ რომ ჩემზე ხელი არავის აუწერიაო ბავშვობაში, თუმცა ძალიან ბევრ ადგილას ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის იქ საიდანაც თქვენ ბრძანდებით, თუ ვინმე როგორც ამბობენ ხოლმე ფეხი აუწდა და კიდე კაც მარიცის ფეხისაც დენა რა უფრო არის. განჟა ადამიანის თუ არ ვიცით რა. ხდება ერთგვარი რაღაცა გარიყვა და ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ ყოფნა და ბულინგი. აი ამის შესახებ მოგვიყევით. კი, რა თქმა უნდა, ნამდვილად. ეხლანდელი ახალგაზრდობა საერთოდ არაფერს არ მოგისმენს, უფრო სიცოცხლეს არ დაიჯერებს, მაგრამ როგორც ასეთი დედმამამ ძალით გაათხოვოს, ეს პრობლემა აუცილებლად უნდა მოიხსნას. ბავშვმა ბავშვობა უნდა გამოიაროს აუცილებლად. იმ გათხოვასაც მოესწროვი ადამიანი და შვილსაც მოესწროვი და ყველაფერს. თქვენ თავად ხართ საშინელი ძალადობის მსხვერპლი, რომელიც მთელი ცხოვრება გააგდებ და მე უკვე თქვენს მიმართ არანაირი კრიტიკა არ გამაჩნია, იმიტომ რომ თქვენ 14 წლის ასაკში დაგიმთავრეს ბავშვობა, არ კითხეს არაფერი და დღემდე არავინ არაფერს არ გეკითხებათ, ვერაფერს ვერ წყვეთ და თქვენ შეეჩვიეთ იმას, რომ თქვენ არაფრის ზალა არ შეგწევთ, რომ შეეწინააღმდეგოთ მუდმივ ზეწოლას. ამიტომ მე პირადად თქვენს მიმართ სურვილი გამიქრა რაღაცა კრიტიკული კითხვა დაგისვათ, იმიტომ რომ მე გულით გითანაგრძნობთ, რომ თქვენ გახდით საკუთარი მშობლის მსხვერპლი. თქვენ რაღა კითხვა და რა პასუხი უნდა მოგთხოვოთ, ხო? მთელი გულით გითანაგრძნობთ და თუ კი რამე შეგვიძლია ჩვენ რომ დაგეხმაროთ და რაღაცნაირად ხარში ამოგიდგეთ, რომ კიდევ სხვა დანა კარგი არ გქონდეთ ცხოვრებაში, ჩვენ მზად ვართ, საკონსულო იქნება თუ საელჩო იქნება თუ გადაყვანა თუ გადმოყვანა თქვენი პატარა შვილიანად, რომ თქვენ მეორეჯერ იგივე საფრთხის წინაშე არ დადგეთ. პრაიმ შოუს გუნდი და ჩვენი გადამღები ჯგუფი მთლიანად ყველანაირად ფაში დაგვიდგება. და მე მგონი ფათაშორის უწებები ჩვენ ყოველთვის გვიმარტივდება ჩვენი გადაცემის მეშვეობით გაჟღერება იმ პრობლემების, რა პრობლემების ადამიანებს აწუხებს და ეს ისეთი დიდი პრობლემაა, რომ მე მგონია, რომ ძალიან ბევრი გამოგეკომაგებათ. ქალბატონო მერე ბოლო კითხვას დაგისვავთ. შეიძლება ცოტა ემოციური იყოს. რა დაგჭა სათქმელი თქვენი შვილისთვის? სიზმარშიც კი ნახულობენ ყველას ამას, ეუბნება რომ მე რო არავისი იმედი აღარ დასჭა, ვიცი დარწმუნებული ვარ მე ამაში, ამბობს რომ დედაჩემო უდის დაკეთილი გასაღები გახსნასო, რომელიც რო გასახსნელია და ძალიან ხო ჰელ სამარდალ დამცველებს ვინც კი იქნება ვინც მიადგენ ამ საკმეს ისე რომ ვინც დამნაშავია და ისაჯოთ რომ ჩემი შვილის სურვა იქ ქვეყნად მაინც დაისვენოს, ვევეტრები ყველას.
და მან მოცალადე მინსკი არის აუცილებლად ხმა მოიგონ სიკვდილი გამოსავალი არა დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის და გისურვებთ გამძლეობას ჯანმრთელობას რათა თქვენი შვილები ვინც არიან თქვენ სიმედზე თავს გრძნობდნენ დაცულად